მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს პროგნოზები, ინფორმაციები, ყოველდღიურად, ყოველთვიურად და ყოველწლიური ინფორმაციები. თქვენ ამ პროგნოზებით, ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. თქვენ სინაშია ეს მშვენიერი დასთა, როგორც ხედავთ და დღეს თქვენთვის გაიშლება ახალი ტარო, რომელიც დღეს ჩამომივიდა. ეს არის ჯეინ აუსტინის შემოქმედების საფუძველზე შედგენილი ტარო, ასე ვთქვათ. ამ შესანიშნავი მწერლის ნაწარმოებების გმირთა სახეები და ხასიათი დევს აი ამ თითოეულ არკანში. თვითონ დასტის არკანები არის ძალიან მეტყველი და ძალიან შინაარსიანი. მაქსიმალურად დარწმუნებული ვარ, მაქსიმალურად გადმოგვცემს არსებულ სიტუაციას და დაგვეხმარება არსებული სიტუაციის გარკვევაში, ურთიერთობების გარკვევაში. თუ ადამიანი რას ფიქრობს, აგანწყობისაა თქვენს მიმართ, მისი ჩანაფიქრი, მისი ინტერესი და ასე და ასე შემდეგ. აი ესეთი ლამაზია ეს ჩვენი დასტა და დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ამ დასტით, ესე იგი ესეთი პროგნოზი რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში. მოდით ჯერ ვნახოთ წარსულში როგორი ურთიერთობა ჰქონდათ, როგორ რა გრძნობები ჰქონდა მას თქვენს მიმართ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად, როგორც წესი, როგორც ვაკეთებთ ხოლმე ბოლო პერიოდში. ვნახოთ აბა პირველი ვარიანტისთვის თავიდან რა გრძნობები ჰქონდა თქვენს მიმართ. ვნახოთ აბა როგორ იყო თქვენს მიმართ. ვნახოთ. თავიდან არც კი გაქცევდათ ყურადღებას, სულ თავიდან, აი როცა დაიწყო თქვენი ურთიერთობა, მას ვერც კი წარმოედგინათ, თუ თქვენ ვერც კი წარმოგედგინათ, თუ მას და თქვენ გექნებოდათ აი ესეთი მჭიდრო ურთიერთობა ოდესმე. მაგრამ ბედის ბორბალი, როიტყვან ბედის წერამ, ინება ასე თქვენი შეხვედრა, ჩემო კარგებო და მშვენიერი კარგი ურთიერთობა აგეწყოთ დიდი სიყვარულით. აი ნახეთ, დიდი სიყვარული, რომელსაც თან სდევდა დიდი სიყვარული. აბა ვნახოთ, როგორ მოვიდა აქამდე. კიდევ წარსულზე ვსაუბრობთ, როგორ მოვიდა აქამდე. ვნახოთ აბა მერე და მერე, ესე იგი, ცოტა არ იყოს გაცვდა ეს გრძნობა და ცოტა არ იყოს დაგჭირდათ რაღაცა ძალის ხმევა, რომ ეს ურთიერთობა რამენაირად მოგეყვანათ დღემდე. კი ბატონო, აბა ვნახოთ ახლა დღეს როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. ეს როგორ ხედავს? დღეს როგორ ხედავს? დღეს შესაძლებელია, რომ აქ იყოს პაუზა ამ ურთიერთობაში და ეს ურთიერთობა შეიძლება მოიაზრებოდეს როგორც უკვე წარსული და უკვე საუბრობდეთ როგორც წარსულში. აბა ვნახოთ შემდეგ. თუმცა მოსალოდნელია აქ რაღაც მოვლენების დატრიალებას და მოვლენების რაღაცნაირად შეცვლა და ისე მოულოდნელად, რომ თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ. რაღაც თითქოს იცით რა ხდება, როგორც დეკორაციები რომ გადაადგილდება რაღაც, აი ესე რაღაც ისეთი სიტუაციები დატრიალდება, ისეთი სიტუაციები იქნება, შეიქმნება, რომ შეიძლება აი ნახეთ,
შეიძლება უცბად აღდგეს თქვენი ურთიერთობა და ეს იქნება თქვენთვის ძალიან სასიხარულო და დიდი ბედნიერება. Модит внахот ехла, მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში, ესე იგი რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში. Модит ехла внахот, аба, ჯერ სანამ ამ ძირითად შეკითხვას უპასუხებდეთ, მისი გრძნობები ვნახოთ თქვენთან მიმართებაში. მისი გრძნობები ჩემო კარგო, აქ ამოვიდა მონეტების ქალბატონი. Ну, ამ შემთხვევაში, ესე იგი, თუ მამაკაცი მიყურებს, მაშინ ქალბატონი, ესე იგი, დაინტერესებულია ამ მამაკაცით. ეს არის გასათხოვარი ქალბატონი, გოგონა, ну, ახალგაზრდა ქალი და ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ძალიან თავს იკავებს ეს ქალბატონი, ძალიან, როგორც ხედავთ, აი ეს პირველი ვარიანტი არის მამაკაცებისთვის, мама კონკრეტული მამაკაცისთვის. იმიტომ რომ აი ამ ტარომ დაიჭირა რაღაც ეს კონკრეტული მამაკაცის რაღაცა ინფორმაცია, პირადი ცხოვრების ინფორმაცია. აქ ამ მამაკაცის ცხოვრებაში აი ეს ქალბატონი თავს იკავებს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებაზე. რაღატომღაც, აბა ვნახოთ, იქნებ მივაგნოთ რაშია საქმე. აბა ვნახოთ, იქნებ მივაგნოთ. მას გასვლა უნდა ამ ურთიერთობიდან. აი ნახეთ. გასვლა უნდა. თითქოს რაღაცა კონფლიქტური ზონა შეიქმნა მისთვის, აი თქვენთან ურთიერთობა რაღაც ასოცირდება კონფლიქტთან. რაღაც მისთვის ცოტა სიმძიმეა, ეს ემოციური სიმძიმეა და მას უნდა გასვლა ამ ურთიერთობიდან. აბა რაც შეეხება აი ამას, აქ ჩანს ამ ურთიერთობის აღდგენა. აბა ვნახოთ. თუ არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის. თუ არის ამ ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა, აი ჩემო კარგო, ნახეთ, დღის გზაზე თქვენი შეხვედრა ჩანს. აი ხედავთ, დღის გზაზე ჩანს თქვენი შეხვედრა. აი ესეთნაირად ძალიან კარგი შეხვედრა და ამ გამოჩნდა კიდევაც აღდგენა, ურთიერთობის აღდგენა და გაურთხილდით ახლა ამ ურთიერთობას და ბოლოს შეკითხვა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ, ეს უკვე პერსპექტივაში ნახო რა ხდება. რა გადაწყვეტილებას მიიღებს პერსპექტივაში ეს ქალბატონი თქვენთან მიმართებაში. აქ იცვლება სიტუაციები და ამოდიხართ თქვენ. თქვენ ამოდიხართ რაღაც, თითქოს შეიცვალა როლები რაღაცნაირად. ის თუ აპირებდა გასვლას თქვენგან, ეხლა რაღაც თქვენ შეიცვალეთ თითქოს და თქვენი სუსხი ჩანს თქვენი ამ ქალბატონის მიმართ. მე არ ვიცი, ალბათ უფრო კარგად გაიცანით, უფრო ახლოს გაიცანით თქვენ ეს ადამიანი. მიუხედავად დიდი მონდომებისა ამ ურთიერთობის აწყობისა, მაინც არ მოხერხდა, აი თქვენ არ მოხერხდა ეს ურთიერთობა. ნა აი ახაც რაღაც იცით რა, ისეთი სიტუაციაა, რომ აი რაღაც ემოციებთან არის დაკავშირებული, ემოციებთან თქვენი აი ეს ურთიერთობა. აბა ნახოთ კიდევ. აი ჩემო კარგო, ნახეთ. აქ გამოჩნდა რაღაც ცოტა ისეთი სიტუაცია, რომ ამას ვერ გავაჟღერებ ხმამაღლა, რომ არ დაპროგრამდეთ. მოდით ამას შევინახავთ ჩემთვის, იმიტომ რომ ეს უფრო პერსონალური თემის საკითხია. ესე იგი, გაიშალა პირველი ვარიანტისთვის,
და ჩვენ გავშალეთ ჯეინ ოსტინის ტარო ასეთ თემაზე, რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში პირველი ვარიანტისთვის. იყო აი ასეთი ინფორმაცია. ნახოთ ახლა მეორე ვარიანტისთვის. აბა ნახოთ რა ინფორმაცია იქნება. დამეთანხმებით ალბათ, რომ ულამაზესი დასტა. ნახეთ, ჯერ მარტო უკან პერანგი როგორი აქვს დასტას. აი ესეთი ულამაზესი. მეორე ვარიანტისთვის რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში? აბა ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში. პირველი, წარსულში როგორი ურთიერთობა ჰქონდათ, როგორ მოხდა თქვენი შეხვედრა, მისი გრძნობები. ნახოთ აბა მისი გრძნობები. გრძნობების სისავსე. ცოტა არ იყოს, ნერვებს უშლიდით თქვენს პარტნიორს და თამაშობდით მის ნერვებზე. ნახეთ, როგორი სიტუაცია მოვიდა. სამიანის კვერთხები, ეს არის გრძნობების სისავსე. შემდეგ ათიანის ხმლები, რომ აი ძალიან გულის ტკივილიანი ურთიერთობა ქონდათ აი რაღაცა პერიოდში, წარსულში ასე ვთქვათ. იყო მოტყუებასაც, ქონდა მოტყუებასაც ადგილი პარტნიორის მხრიდან. მოდით ვნახოთ, როგორ მოვიდა აქამდე ეს ურთიერთობა. ამოვიდა ორი არგანი. მოდით ეს ავიღოთ. როგორ მოვიდა აქამდე? დღეს როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? აბა ნახოთ. დღეს როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ნახოთ აბა. აქ ამოვიდა ხმლების დედოფალი. გზა. ესე იგი, გზის პოვნის, გზებს ეძებს თქვენ, რომ რაღაცნაირად აი გამონახოთ გზები, გამონახოთ საერთო ენა ამ ადამიანთან. რაღაც თითქოს დაძაბულია სიტუაცია. არ არის გამორიცხული, რომ მესამე პიროვნებაც ერიოს ამ ურთიერთობაში. აი ნახეთ, მესამე პიროვნება ქალბატონის სახით. და აქ აგრეთვე ჩანს რაღაც გარკვეულად, თითქოს კარგად გრძნობთ ერთად თავს. მოდით ვნახოთ აბა. სტაბილურობა ჩანს ამ ურთიერთობაში, თუმცა დიდი ბედნიერება არ იგრძნობა, მაგრამ სტაბილურობა ჩანს. აბა ვნახოთ, აი ეს ვინ არის? აი ამასთან დაკავშირებით, აი ამ ქალბატონთან დაკავშირებით, რომელიც ამოვიდა აქ, ფიქრი ჩანს, აი ამ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების ფიქრი ჩანს აი ამ ქალბატონზე. აი ნახეთ. რაც შეეხება ამას, აბა ეს გზების პოვნის, რა გზებს ეძებთ თქვენ და თქვენ ფიქრობთ, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, ვინაიდან თქვენთვის ძალიან აუტანელი ხდება ეს სიტუაცია, ვინაიდან თქვენ გრძნობთ ამას, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების ფიქრებს ამ მესამე ქალბატონის, აი მესამე პირის მიმართ. და თქვენთვის რაც ეს მიუღებელია,
მოდით ნახოთ, აბა საბოლოოდ შევეკითხოთ, ესე იგი, რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში ეს პიროვნება. აბა ნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს თქვენთან მიმართებაში ეს პიროვნება. მეორე ვარიანტისთვის დიდი გასახარი ინფორმაცია არ ჩანს, ამ პიროვნებას უნდა რომ დაასრულოს ეს ურთიერთობა. აი და ჩანს ის პირო, ის ქალბატონი გახარებული. და თქვენი გულისწყვეტა, რომ ამ ურთიერთობიდან თქვენ ვერ მიიღეთ ის, რაც ჰქონდათ ჩანაფიქრი. აი არის ეს. თქვენ მთლიანად მონდომებული იყავით ამ ურთიერთობაზე, რომ ეს პიროვნება ყოფილიყო თქვენი მეორე ნახევარი. Ну, раз визавт ехла ხდება, ხდება ხოლმე ასე. Модит внахოთ მეორე ვარიანტისთვის, როგორც წამახალისებელი ბონუსის სახით. მე მაინტერესებს, როგორ განვითარდება თქვენი პირადი ურთიერთობის საკითხები თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ აბა. როგორ განვითარდება? ხლა ამ ისტორიით ამთავრდება ყველაფერი, ხო? ნახოთ აბა, როგორ განვითარდება თქვენი პირადი ურთიერთობა. ნახოთ. აი ნახეთ, თქვენ უკეთესი პარტნიორი გამოგიჩნდებათ, უფრო კარგი შემდგარი პიროვნება, რომელიც არ მოგატუებთ, რომელიც გეტყვით მიყვარხარ და ამას წყალი არ გაუვა. რომ ეს იქნება ნამდვილი გრძნობები თქვენთვის. ნახეთ. ნახეთ, როგორ ის ისავსე ამოვიდა. ტულზი კვერთხის, კვერთხების ტულზი ამოვიდა. თან ამავე დროს ენერგია. ეს როგორც მთავარი არგანი, ღონე, ენერგია, აი ესე. და ამოდის კიდევ, არ ვიცი, მე მგონი რაღაც დაპირისპირება იქნება მაინც პირველ აი თქვენს ყოფილთან, ყოფილი გამოჩნდება რაღაც სავარაუდოდ. იმიტომ რომ აი მისი გამოჩენა ჩანს, იცით, მისი გამოჩენა ჩანს რაღაც ცოტა ძალიან ისეთ ნეგატიურად, ნეგატიურ კონტექსტში. მოდით ნახოთ აბა, ამას რა შეხება, რას იზავს ეს, მაგალითად რანაბიჯს გადმოდგამს, აი ეს. შეიძლება გამოჩნდეს ეს ძველი თქვენი პარტნიორი, შეიძლება გამოჩნდეს, არის რაღაცა ესეთი პერსპექტივა, რომ მოდი დაანები შენ ამას თავი და ისევ გავაგრძელოთ ურთიერთობა. მოდით, როგორ რას გეტყვით აბა თქვენ ტარო, რამდენად როგორ გირჩევთ თქვენ ისევ ამასთან დაბრუნებას, აბა ნახოთ, რას გირჩევთ თქვენ ტარო. რას გირჩევთ თქვენ ტარო? არავითარ შემთხვევაში, არა და არა. არა და არავითარ შემთხვევაში თქვენ არ უნდა და აი ხედავთ როგორი კარტი ამოვიდა. უნდა გაიქცეთ სათოფე მანძილიდან, იმიტომ რომ თქვენ ამას არ უნდა დაუბრუნდეთ არავითარ შემთხვევაში. და თქვენ უნდა აი ამ ახალ პიროვნებასთან, რომელიც აი ღვთის საჩუქარია, რო იტყვა, ღვთის საჩუქარი შემოდის თქვენ ცხოვრებაში. იმდენად დიდი ბედნიერება შემოდის თქვენ ცხოვრებაში, უნდა ჩაებღაუჭოთ და არ გაუშვათ ხელიდან. აი ასეთი ბედნიერება მოდის თქვენ თვის ჩემო კარგო. მოდით რა გელოდებათ თქვენ აი ამ პიროვნებასთან. ერთი წამით. რა გელოდებათ აი პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, ნახოთ აბა. პერსპექტივა. აი აქ ჩანს ბედნიერება.
ბედნიერება, დიდზე დიდი ბედნიერება და არა მარტო ბედნიერება, იცით, ის იქნება წარმატება ფინანსურადაც, ფინანსურადაც გაძლიერდებით. სავარაუდოდ ეს პიროვნება ფინანსურად შეძლებულიც არის, იცით, ფინანსურად ძლიერი პიროვნება. ისე რომ აი როიტყვან ორ კურთხელს ერთდროულად იჭერთ რა ხელში. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. თქვენ იქნებით ძალიან ბედნიერი. ეს არის მეორე ვარიანტისთვის, მინდა შორიდან და განახოთ, ეს არკანები რა ლამაზია, ისე მომწონს რომ რა ვიცი. აი ნახეთ, გამოიყურება, შეხედეთ. აი ეს პიროვნება, ნახეთ. აი თქვენი ბედი. მეორე ვარიანტისთვის თქვენი ბედი. რა შეეხება ამას, ეს არის ძველი, რომლისგანაც უნდა გაიქცეთ. ეს ისევ დაბრუნდება, ეს ისევ გადმოდგავს ნაბიჯს თქვენკენ, მაგრამ არ გინდათ უთხარით, არ ვიცი, სასწაული უარი უთხარით. არც კი დაელაპარაკოთ, მოიშორეთ თავიდან, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება დაკარგოთ მაშინ ეს, თუ ამასთან გააგრძელებთ და ამიტომ არ გიღირთ ამისი დაკარგვა. ეს იმდენად კარგი ბედია. აი ახლა ვინც მისმენთ ღმერთ მაქნას, რომ თქვენზე რეზონირდეს ეს სიტუაცია. Ну, თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვიზედაც საუბრობ, ვიზედაც რეზონირდება ეს, ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს არის ეს ამბავი, რაც რა ინფორმაციაც მოგვაწოდა. აი ამ ულამაზესმა ტარომ მინდა გისურვოთ, შემოკარგებო, რომ აი ეს ნაწილი აქ სრულებოდეთ. აი ეს ნაწილი, გესმით? აი ეს ნაწილი. ხო, ასე რომ შემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს ერთგვარი ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლის ტოლფასია. მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვისაც, რა თქმა უნდა, რომ უფრო უკეთესად იმუშაოს. ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, ამოვარჩევ რომელიმეს, რომელიც უფრო მეტად აქტუალური იქნება და გავშალოთ აი იმ შეკითხვას, იმ კონკრეტულ თემაზე და რო. ასეთნაირად დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.